მარკოზაშვილი ჩაწოდება სარდალიშვილი მახარობლიძე და შესანიშნავი გოლი აიტანა მახარობლიძემ 4-2 მახარობლიძის დუბლი დღევანდელ შეხვედრაში და ჩიხურა დაბრუნდა მატჩი 4-2 და დაიძაბა მდგომარეობა მოედანზე გოლი კი ბწყინვალე იყო ულამაზესი დარტყმა შემოგთავაზა ეძინა მახარობლიძემ არგალიშვილი ისევ ჩიხლაძე ძალიან კარგი პასი ჩიკვაიძე და 4-3 საოცარი შეხვედრა ჩემპიონატის ჯერჯერობით საუკეთესო მატჩი ლაშა ჩიკვაიძე ჩიგაუტანა კვილითაიას საჩხერის ჩიხურას მარცხენა მცველმა წინვალე კომბინაცია გაითამაშეს ჩიხურას ფეხბურთელებმა და 4-3 ყველაფერი იწყება თავიდან ჩიხლაძის პასი კი იყო ძალიან კარგი ძალიან კარგ შეხვედრას ატარებს ჩიხლაძე აქ კი ტორპედო შეტევა კაპანაძის კარგი პასი და 5-3 მოიგო ეს შეხვედრა ქუთაისის ტორპედომ ცირე უყურადღებობა დაცვაში და დაისაჯა ჩიხურა ამისათვის გიგაურმა ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო სწრაფად გაითამაშა ჯარიმა და კაპანაძის პასის შემდეგ მეკარესან პირისპირ დარჩა ტაბატაძე და დაასრულა ყველაფერი ამ შეხვედრაში 5-3 ძალიან ცუდად ითამაშეს ჩიხურას ფეხბურთელებმა ამ ეპიზოდში მოდუნდნენ და ჯარიმის სწრაფად გათამაშების საშუალება მისცეს ტორპედოს ამასობაში შემოგვირთნენ რადიო ჯაკოს მსმენელებიც მივესალმები